გახდი უფრო დაფასებული და პატივსაცემი. გამოიყენე შემდეგი 7 პრინციპი ცხოვრებაში. პირველი. არასდროს იწუწუნოთ სხვების თანდასწრებით. თქვენს გრძნობებს ყურადღებას არავინ აქცევს. გააკეთეთ ის, რაც საჭიროა სახეზე ღიმილით. მეორე. იმოქმედეთ საკუთარ თავში დარწმუნებულმა. მნიშვნელობა არ აქვს სხვები რას ფიქრობენ. თქვენ ყველაფერს შეძლებთ. მესამე. აღიარეთ შეცდომები. თქვენ არ გაქვთ ყველაფერზე პასუხი. შეცდომები სასწრაფოდ უნდა აღიაროთ. ეს არის უსწრაფესი გზა სწავლისათვის. პროგრესი მიიღწევა იტერაციით. მეოთხე. შეასრულეთ თქვენი ვალდებულებები. თუ რამეს იტყვით, შეასრულეთ კიდეც. თქვენი რეპუტაცია ერთადერთი რამაა, რაც გაგაჩნიათ. იყავი სიტყვის კაცი. მეხუთე. საკუთარ თავს სერიოზულად მიუდექით. ვერასდროს შეძლებთ პირადი ღირებულებების დემონსტრირებას მიზანდასახულობის გარეშე. თქვენი სურვილები ყოველთვის მნიშვნელოვანია. არაფერს მისცეთ ნება მათ მიღწევაში ხელი შეგიშალოთ. მეექვსე. აკონტროლეთ თქვენი ემოციები. ემოციები გიკარგავენ განსჯის უნარს. ხალხი თქვენში ხელმძღვანელს, ლიდერს ეძებს, ამიტომ მხოლოდ რეაგირება არ კმარა, იმოქმედეთ თავდაჯერებულად. მეშვიდე. იყავით ლიდერი. ადამიანების უმრავლესობა უაზროდ დაბოდიალობს. მათ არ აქვთ მიზნები, მიმართულება და წინასწარი განზრახვები. შეისწავლეთ მათი მოთხოვნილებები და წინ გაუძეხით. თუ მეთანხმებით, შემოგვიერთდით ჩვენს არხზე, გამოგვიწერეთ და არ გამოტოვოთ შემდეგი დღის რჩევა.